ტუჩზე ძალიან ბევრი წლის წინ ჩემს მეგობარს გავყევი საკმაოდ ისე ცნობილ ექიმთან კლინიკაში და არა სხვა ადგილას და ძალიან ცუდი გამოცდილება მაქვს მოკლედ, ანუ მეგონა რაღაც ოდნავ ასიმეტრია მაქვს და მეგონა რომ ოდნავ რაღაცა პირიქით გალამაზდებოდა და გახდებოდა ჩემი ზედა ტუჩი სიმეტრიული და აი ეს ბიოპოლიმერი, რომელიც ნუ აი აქეთა მხარეს მაქვს და ანუ არის და არის და არის. მერე აღარ გისინჯავს არაფრის გაკეთება? მერე უბრალოდ მივაკითხე ისევ ამ კლინიკაში იმავე ექიმს, რომ მენახე ისტორია, რომ სახელწოდება გამეგო, იმიტომ რომ რაღაცნაირად მერე სხვა რაღაც გზები მომეძებნა ამ პრობლემის გადასაჭრელად. და მითხრა, რომ ისტორია არ გავხსენიო და რაღაც რატო ჯიგრულად, მეგობრულად? ალბათ, ამას გულისხმობდა და მითხრა, რომ მე ხა გაგიკეთებო შენ ერთ ნემსო, რომელიც მაგ ყველაფერს დაშლისო და გამიკეთა ნემსი. ეგეც გაიკეთე მერე? ეს გამიკეთა, მაგრამ რა თქმა უნდა ესეც რაღაცა მორიგი აღმოჩნდა, ანუ არ გამოიღო შედეგი. არა, რა თქმა უნდა და მერე უკვე დაგვეწია ეხა ეს ამდენი ინფორმაცია, რომელიც მოვიძიე და ვიცი ეხა რაც არის და ამას მხოლოდ პლასტიკური ჩარევა შველის, მაგრამ რაღაცნაირად ცოტა მეზარება ეხა ეგ ამბავი და ამიტომ გადავიფიქრე.